ძირითადად გავაკეთეთ უფრო ამერიკული სადესანტო გემის მიხედვით, რომელსაც მეორე მსოფლიო ომში იყენებდნენ. თვითონ კორპუსი იყო მაგის მიხედვით, რომ ბრტყელძირიანი იყო. მილ კვადრატისგან ავაწყეთ კონსტრუქცია. სიგრძე 6 მეტრი 2 მეტრაზე ფორმა მივეცით. მასალა თვითონ გავაკეთეთ, ეს ჩვენ თვითონი ამოვირჩიეთ და გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე მსუბუქი და მყარი მასალა არის, ეს სენდვიჩ პანელები არის. აი, სასაწყობე და კომერციულ ფართებს აშენებენ, ესეთი პენოპლასტი აქვს შუაში, ორი ჟეშტი არის აქეთ იქიდან. ეგ არის, მერე მილ კვადრატი კარკასები შევკარით, ეს სენდვიჩ პანელების, ანუ კუბიკი შევკარით და დანარჩენი წინ ცხვირი რაც არის, ის უკვე გავაკეთეთ ფანერით. თავიდან დასილიკონება გვინდოდა, მერე ვიღაცა იმაგვირჩიეს, რომ გუდრონით გაგვეკეთებინა, რამაც დიდ შეცდომა შეგვიყვანა ამ გუდრონმა, იმიტომ რომ პირველ სატესტო გასვლაზე რომ გავიტანეთ ეს ნავი, მართალი არ ჩაიძირა და არც ამოტრიალდა თავის ბრტყელი ძირის გამო. რაშიც ძალიან გაგვიმართლა, მაგრამ გუდრონი გასკდა და წყალი შევიდა. მერე ისევ ახლიდან დავშალეთ, გავასუფთავეთ ამ გუდრონისგან და დავასილიკონეთ, რამაც უკვე კარგად იმუშავა. და მერე გავტესტეთ, უბრალოდ ეს ჯამი ავიღეთ, ფაქტობრივად თავიდან ჯამი იყო და ჩავდეთ წყალში. არაფერი ძვრა 20-25 კაცი შაჟდა. არც უთამაშია, მაგის გვეშინო და ყველაზე ძალიან ტალღები გადმოატრიალებდა ანაღაცები და მე უკვე ფერზე მიდგა ჯერი რომ შეგვეღება, მე შეგვეღება ისე რომ ეს ხე არ დამპალი იყო ამ წვიმისგან და რაღაც შევღებეთ ფაქტურად ანტიკოროზიული საღებავით, მე შევღებეთ მეორე ფენა დავადეთ იმან და მე შევღებეთ ბოლო პირი იყო მწვანე ფერი, რაც მართლა იმ პერიოდში იყენებოდა ეს ფერი. და ბოლო მივიღეთ ის რაც ჩვენ გვინდა სულ თავიდან, ყველაფერი დამთავრდა კარგად.